Alita, uite că te seghi. Tot as mi va mate rați ușin ver moestru im s-a chitrebita. Ai ușin mi da parachet camera uleva se te slita calmit. Ai calmit camera uleva standa ca ușire vitare chide ori este italian. Cargi herhi roza calmis mochoris care și ei le barodau pe suianot cala. Este ton moucere la taim dedam cenarezem opi calami. Și ce le bai ugure de calar ugurna mă vixet. Și uzlia mautulit ca da ucirot. Calam se titon. Și uzlia cani și moat salot ai vițrozolat. Dar mire, ai sadace scani, ani și movațalet, ani mautul, ca da ucire, evident, zis mautul, că te zia. Ai imis cu evidan. Celopanii unde da am agrotise, ai parking cu celopanii, să armoi tinet. Da? Ai celopanii, am celopanii, parc și ceavă. Rogor ceavă și si ani motav se buli. La rața națiilei am da. Meli am ezitat de mit, hausit. Hausit, alii am cargat pe sfiante, m-am ținut. Cargat de avasulept. Am scenarii sunt romeli me tot zem, este tot unde ai jos auzile, vlad, ierți-mi ani de ara, uite, ar fi într-o și metis, la suplu hnieri, e tot imi tu proțin, era pe suian de bani. Am zis, iar is parchi și mucurului, dar e parchi, iar is sau se sueli hausit. Dar sunt zil și Aristazia nebuli, Ana, amuceri, Aricanis, Italian Vicro, Zoli, Ana, Ubralot, și amuceri, Aris, Bautul, Romic, Cacirdes, Histuenis, Mozrova. Ai matilas, ce deba calus, izustat. Da, mergem de chichidan, vitar deba pesep. Este de va cam uire nu te zalean ținelat ta sa pesioane beli cenare ebis și am trebuit da aris aie se tive cargi metodi arvi ci l-am zinat ca omi vă echla moholit rom e sa oxna ai ager dar o zi nu trebuie să aris toti Romel de dat, Romel scuide dau pe sfianul, ar mă obicei aici. Ar îmi de dam ce în aleze. Ai... Cau se rau tac, îi se rau da acolo, bici hoam de mi videt. Da mere zevi tau ce haut. Au ce haut, îi se rau. Cai posez, magram, ar mă țildes. Ești napobi armoțildes. Și am de patara celopnis parc și romel și ați scali aceas muli, ai erți pirit și ușvept și gnit am celopnis parc. Da, acum ce te barom, ai zis anatali. Mătau se muli ați scali și da, se vidan mele și au crau tamas. Nu ești ca nici neva sunt amagrebuli. Ca să amagrebuli, mereu și ele bara gata. Că evitați ce mă ieșe, mă obehmar o traga asta, era tot amagrebuli asta. Karma argat, mă actul ăsta, la gata. Da, e țal și pe suian deba. Ai is anatali. Mereu să da pe suian deba, dar în cargi i sari am și o trebuie și rău ceans. Argat. Să da pe suian deba, e parchis. Mima grebis, adgilis, odinau, cuvit, mouciuri damas, da, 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 urcau ce ulebri, da, am parc, smovați, ne-am trebuit, m-am dat aici.
ეს ორი ილეთი, რომელიც შეიძლება გამოგვადგეს ძნელად ასაფესვიანებელი მცენარეების შემთხვევაში. ამ გამრავლებასთან დაკავშირებით კიდე აუცილებლად უნდა ვიფიქროთ დედა მცენარეების ჩვენს ნაკვეთს გადმონერგვაში, ან გაზდაში. უმჯობესია თუ გვექნება ნაკვეთები დედამცენარე და არ დაგჭირდება ყოველ ჯერზე სადღაც ასვლა კალმების მოსატანად. აქედან თუ საჭირო თუ კალმით ვამრავლებთ, კალამს ავიღებთ თუ არა და თესლს ავიღებთ. არის ერთი კარგი ხერხი კიდე გამრავლების, ამას ქვია გადაციკვნას ეძახიან. გადაწვენასაც ეძახიან. ხდება ესეთნაირად, რომ კარგად ნაზარდ, ადრეკად ტოტს გადმოაწვენენ, ამოტარიან იქ პატარა ორმოს და ამას ესე ჩააწვენენ ამ ორმოში და წვერს ზევით დაუტოვებენ. იქ შეიძლება ჩავასოთ რაიმე ჯოხის აღრდელად, ამაზე მივაკრათ ეს და რაღაცნაირად უნდა მოახერხოთ კიდე, რომ აი ორმოში ჩაწვრილი აი ამ ტოტის ნაწილი რაც არის, ისის დავამაგროთ, რომ მიწიდან არ ამოხტეს. შემდეგ მიწას მივაყრით და უბრალოდ ხშირად ვწყავთ. შეიძლება ეს მეთოდი, ამ მეთოდით ძალიან ბევრი ენერგი მივიღოთ. აი ახლა უყურეთ როგორ შემთხვევაში, აი წარმოიდგინეთ, რომ გაქვთ ну მაგალითად მოცხარის ბუჩქი ბევრი ამონაყრით. აი ამ მოცხარის ბუჩქს შეიძლება უბრალოდ ძირზევე მივაყაროთ მიწა და ახლობებით ეს 10 სანტიმეტრი ნიადაგის ზედაპირიდან, მერე ზევიდან კიდე დავაყაროთ ფოთლები ან თივა ან რაღაცა და კარგად ვსხათ ხოლმე ეს. ყველა ეს ტოტი დაფესვიანდება შემოდგომამდე. შემდეგ ამ მიწას მოვაცილებთ, მოვჭრით ამ დაფესვიანებულ ტოტებს და გადავრკავთ. და ეს ერთი ბუჩქიდან შეიძლება მივიღოთ რა ვიცი 10-15 ხანდახან შეიძლება გაცილებით მეტი ჩამოყალიბებული ძლიერი ენერგია. შეიძლება რაღაცა ხე გავიმეტოთ, მოვჭრათ, რომ მიმან ბევრი ამოიყაროს და შემდეგ ეს ამონაყრები აი ესე დავფაროთ მიწით, როგორც ეხლა მოუხერხებით. თქვათ ეს არ არის მოცხარის ბუჩქი, რომელსაც ჩვეულებრივ აქვს ხოლმე ეს ამონაყრები, თუ ჩვენ არ გავსხალით. მაყვალი ფესვიანდება ესე გადაწვენით? კი, როგორ არა, კი, მაყვალი ძალიან ადვილად ფესვიანდება, კალმითაც ძალიან ადვილად ფესვიანდება. მაგრამ ხანდახან გადაწვენა ჯობია. აი ვაზი ძალიან კარგად ფესვიანდება. თითქოს რა საჭიროა, იმიტომ რომ ვაზი კალმითაც ადვილად ხარობს, მაგრამ თუ რაღაცა ადგილი გაცდენილია, გახმა იქ რაღაცა, შეგვიძლია გავზარდოთ ერთი ხლორტი და თუ კარგ პირობებს შევქმნით, ერთ წელიწადში ეს ხლორტი 4 მეტრზე მეტს მოიმატებს სიმაღლეში. თუმცა აქაც აი რაღაცა ჯობია რომ ვიცოდეთ. აი იყო ერთი ძალიან კარგი მევენახე საქართველოში, მანჯავიძე იყო მისი გვარი და ვაზის მოვლის რაღაც ძალიან ეფექტური მეთოდი მოიფიქრა და დანერგა კიდევაც თითქოს, მაგრამ მერე ეს გაჩერდა რატომღაც. დაბლარვაზე აკლაპარაკი, თუმცა ეს მეთოდი მოსინჯე მაღლარის შემთხვევაშიც და საკმაოდ კარგად იმუშავა, მაგრამ ეხლა ამ მეთოდზე არ მინდა ლაპარაკი. ეს ამ თავის მეთოდისთვის ჭირდებოდა, რომ ვას ქონოდა ძალიან გრძელი ხლორტები, აი ერთმიანი ნაზარდები. და
ძალიან ადვილად ხდება ეს, თუკი ვერტიკალურად არის მიმართული ეს ხორცი. აი თუ მოახერხებთ იმას, რომ თქვა ძარს დაუსვებთ მაღალს და კი არ არის გადახრილი ეს ხორცი, აი გადახრილი ხორცი ვერ ისდება სწრაფად. და ვერტიკალურად თუ არის ნიადაგის ზედაპირის მიმართ ზუსტად 90 გრადუსი თუ მარტოულია, აი ამ შემთხვევაში ძალიან სწრაფად იზრდება. ეს მარტო ლას არ ეხება, ყველაფერი ძალიან სწრაფად იზრდება თუ არის ის ვერტიკალურად მიმართული და არც ჰორიზონტალურად და არც რაღაცა ირიბად. შემდეგ ეს 4 კი არა, შეიძლება 6, 7 მეტრი გახდეს ეს ხორცი და მოშორებითაც რო იყოს ის ადგილი, სადაც წვიდა ახალი ენერგიის გაჩენა, გავჭრით ძალიან წვრილ არხს და მივალთ იმ ადგილამდე, სადაც წვიდა რო ეს ახალი ძირი კონდეს, იქ მოზრდილ ორმოს გავჭრით და შეგვიძლია კარგად ჩავაცვენთ და მიცით კარგად დავდგეთ და ოღონდ აუცილებლად მე საყრდენი და ამ საყრდენზე მიკვრაც დაჭირდება. თუ ხეზე ვაკეთებთ, მაშინ თვითონ ის ხე შეიძლება გამოგვადგეს საყრდენად. აი ასე. ეს რა შეეხებოდა ისევ ამ მცენარეების გამრავლებას. მაგრამ ეხლა ყველაფერი რა ჩვენ ვილაპარაკეთ ეხებოდა მხოლოდ იმ შემთხვევებს, როდესაც ვართ რაღაცა ნაკვეთზე, თუნდაც პატარაზე, მაგრამ ეს ვარ რაღაც ღია გრუნტია და ესეთ შემთხვევებზე ვლაპარაკობდით სულ. მაგრამ ჩვენი უმრავლესობა ეხლა ბევრს ვიცნობ, ეხლა ბევრს თქვენ განსვიცნობ, თბილისში ვცხოვრობთ და ეხლა ძალიანაც რომ გვინდოდეს, ვერცად ვერ გავალთ, რომ გქონდეს ნაკვეთი. და ბევრი რამე, ძალიან ბევრი არა, მაგრამ საკმარისად ბევრი რამე შეიძლება გაკეთდეს აივანზეც, ოთახშიც. აივანზე შეიძლება დიდ ქოთნებში საკმაოდ კარგი მოსავალიც მივიღოთ, მაგალითად ციტრუსებისგან. ლიმონი, აი კინკანი თუ იცნობთ ამ მცენარეს, კუმკვაცაც ეძახიან სხვანაირად. ეს არის ციტრუსია, ეს შესახედავად ლიმონს გავს ფოთოლიც და ნაყოფიც, ოღონ ძალიან პატარებია. იჩმება თავის კანიანად და ძალიან სასარგებლო და ძალიან გემრიელი ნაყოფი აქვს. აი ეს მცენარე ძალიან გირჩევთ, რომ თქვა თუ არის საშუალება და აივანი გაქვთ, გაიჩინოთ ეს აივანზე. ბევრი არაფერი არ ჭირდება მის მოვლას, ჩვენივრად იქნება ქოთანშიც. ეხლა გამრავლებასთან დაკავშირებით, აი აივანზე რეები შეიძლება გავამრავლოთ. ჯერ ერთი, ციტრუსები ძალიან ადვილად მრავლდებიან კალმით. აი ბუნებრივ სტიმულატორებზე, დაფესვიანების სტიმულატორებზე გუშინ ჩვენ უკვე ვისაუბრეთ. აი ამას თუ გამოვიყენებთ გაცილებით მეტად დაფესვიანდება, მეტად შეგულისხმობთ, თქვათ 10-დან თუ ისე დაფესვიანდება და 4, აი ამ სტიმულატორების გამოყენების შემთხვევაში დაფესვიანდება უკვე 7-8. და გარდა ამისა კიდე თუ ეკნება ნიადაგის შესაფერისი, ანუ თუ იქნება ამ ნიადაგში რა ქვია გაცვა იმას, გუშინ ვილაპარაკე ჯავახეთში მოიპოვებათკო თეთრი პერლიტი. პერლიტია, ხო, პერლიტი, ხო, პერლიტი. ერთი საკითხია კიდე, ძალიან ბევრი ადამიანი ჩივის ხოლმე იმის შესახებ, რომ აი ლიმონი შემოიტანა ზამთარში ოთახში გამოსაზამთრებლად და ჯერ კარგად იყო, იყვავილა კიდევაც, ნაკოფიც გამოიტანა ზამთარშივე, მერე დაიწყო ხმობა.
და გაზაფხულზე ვეღარ უშველა გახმა. Და თითქოს არაფერი არ ჭირდა არც ფოთოლზე, არც მერქანზე. Ай, арабери аретхобода аватхобობის და ეს მაინც ესე დაემართა. ჯამის მიზეზი არის ერთი ძალიან უბრალო უბრალო ამბავია ამის მიზეზი. ყველა ენერგი ციტრუსის რომელიც ეს ყიტულობთ არის ნამყენი. ეს ემყნობა ტრიპოლიაზე რომელიც ვინც დასავლეთ და რაღაცა კავშირი ვისაც გაქვთ ეს ნანახი ექნებათ ადრე ტრიპოლიათის ხობე იყო ჩვეულებრივი ამბავი დასავლეთ საქართველოში აი სრულიად ჩვეულებრივი არც მართულის ბადეები და არაფერი ხო ძირითადად იყო ტრიპოლიათის ხობეები და ეს ტრიპოლიათი არის მცენარე რომელიც ზამთარში იძინებს ლიმონი არის სცენარი, რომელიც ზამთარში არ იძინებს. და ახლა ნახეთ რა ხდება, როდესაც ტრიფოლიაზე დამყნილი ლიმონი შემოგვაქვს სითბოში, იქ არის სინათლე, სითბოც, ვწყავთ და ყველა გაიპირობა აქ. ლიმონმა, ანუ აი ნამყენს ზედა ნაწილმა, თავი კარგად იგრძნო, აყვავ და ახალი ლორტები გამოუშვა. მაგრამ ფესვი არის დაძინებული. პრაქტიკულად ფესვი არ აქვს იმას. აქვს ეს ფესვი, მაგრამ ეს ფესვი არ მუშაობს გაზაფხულამდე. და ეს იწვევს მე სანამ მერქანში ქონდა დაგროვილი რაღაცები და ეს ყოფნიდა მანამდე იყო ეს ჩვენი ლიმონი კარგად და მე იწევს ხდომას. აი ამას რომ როგორღაც გავექცეთ ამ მოვლენას. არსებობს ორი გამოსავალი. ერთი რომ ეს ლიმონი არ შევიტანოთ ძალიან სითბოში. უბრალოდ შევიტანოთ ისეთ სარდაფში მაგალითად, სადაც არ მოუნდება იმას, რომ ისე მოიქცეს თითქოს უკვე მაისია. და არის გაცილებით უკეთესი გამოსავალი კიდე. თუ ჩვენ გვაქვს ლიმონი, რომელიც არის არა ნამყენი ამ ტრიპოლიაზე, არამედ არის კალმით გახარებული, მაშინ არანაირი ესეთი პრობლემა არ გაგვიჩნდება. იმიტომ რომ ეს ლიმონი არაცვანია და ზამთარ ზაფხულ აქტიურია და ძალიანაც კარგი იაქტიუროს იმისი, ფესვებიც აქტიურობს და მიწისედან ნაწილიც აქტიურობს. ასე რომ ეს პრობლემა ამ შემთხვევაში არ გაჩნდება. იგივე ეხება ამ კინკანსაც, ანუ კუმკვაც. ამიტომ მე ძალიან გირჩევთ, რომ თქვენით გაამრავლოთ ხოლმე ეს ლივნის ტოტის შოუნა არ უნდა გაგიჭირდეთ ხო წესით. ყოველ შემთხვევაში ნერკი შოუნასთან შედარებით არ უნდა იყოს უფრო რთული. და მე აი ამ პერლიჩი შეგიძლიათ ეს ძალიან კარგად დააფესვიანოთ. უბრალოდ არ დაგავიწყდეთ, რომ დაფესვიანება სჭირდება მოჩდილვა, ფოთლების დანამვა, ფოთლის ფართობის შემცირება, რომ აორთქლება შევამციროთ. მოვაჭრეთ მაგრაზეთ უბრალოდ ნაწილს, ოღონდ ძალიან ბევრს არა. ფოტოსინთეზის პროცესი იქ უნდა იყოს საშუალება, რომ მიმდინარეობდეს. არის კიდევ რამდენიმე მცენარე, რომელსაც გირჩევთ, რომ აივანზე ქონოდათ. ეს არის მაგალითად ჟასმინი. ჟასმინი ორნაირი არის ახლა საქართველოში, რაც შეიძლება შეგხვდეს, ერთი არის ბუჩქი და მეორე არის ლიანა. ორივე ძალიან სურნელოვანი ყვავილები აქვს, მაგრამ ეს ლიანა მაინც ძალიან განსაკუთრებით გამოირჩევა სურნელოვანი ყვავილებით. და თან ამ ყვავილების გამოყენება შეგიძლიათ ჩაის და დაღენების დროს და ძალიან კარგ არომატს და გემოს ასაზღვრებს და საკმაოდ სასარგებლოც არის. ძალიან დამამშვიდებელია და ვერც სერიოზულ ანტიდეპრესანტადაც ითვლება ხო.
ასე რომ ამის გამოყენებას ნამდვილად აქვს აზრი. ესენიც ორივე ეს ლიანაც და ბუჩქიც ძალიან ადვილად ფესვიანდება ამათი კალმებით. Da, ესეც შეგიძლიათ რომ თქვენი აივანზევე მოახერხოთ ამათი დაფესვიანება. Ეს ლიანა არის მარაწვანეთან, მაგრამ თბილისში ზამთრებს ძალიან ადვილად უძლებს. ეს ბუჩქი ფოთოლმცვენია. Ну и, რა თქმა უნდა, უფრო კარგად უძლებს ზამთარს. მარაწვანესთან დაკავშირებით უფრო შეიძლება გაჩნდეს შეკითხვა, გაუძლებს ზამთარს თუ ვერა. Მაგრამ თბილისის ზამთრებს ძალიან კარგად უძლებს, თბილისში ბევრ ადგილას მინახავს ეს. და ყოველგვარი შეფუთვის გარეშე ჩვენ ირდეთ გზნობს თავს. კიდევ რას გირჩევდით? აი გირჩევდით გოჯის ბუჩქი გაგეჩინათ აივანზე. Კოჯის ტოტი რო ჩაასოთ, კალამი რო გააკეთოთ აი მის წესით, რომელსაც გუჩი ვილაპარაკეთ, ხუთი კვირტი, სამი კვირტი გრუნჩი, ორი კვირტი მიწის ზევით. Da, მორწყათ ხოლმე ბოტლების მოშორება არ გინდათ? ერთ კვირაში 10 დღეში ის უკვე დამოუკიდებელი მცენარეა. ფესვებიც აქვს უკვე ძალიან სწრაფად ფესვიანდება და ძალიან აქტიურად იზრდება. კოჩს აქვს ერთი ძალიან კარგი თვისება. მე მგონი გუშინ თქვი ამის შესახებ არ მახსოვს უზად, მაგრამ მისი ნაყოფი ხო ძალიან სამკურნალოა, მაგრამ მისი ფოთოლიც ძალიან სამკურნალოა. და აი ეს ფოთლები შეგიძლიათ მოკრი ფოთოლმე და ჩაის დაყენების დროს აი ჩაისთან ერთად დააყენოთ. ცალკე არ გირჩევთ, იმიტომ რომ მაინდამაინც დიდი არომატი და გემოა. ესე არ მოგეწონოთ, შეიძლება კი არა და ალბათ არ მოგეწონებათ. მაგრამ იმდენად წარსარგებლოა, რომ ეს ნამდვილად ღირს რომ გააკეთოთ. ესეთივე არის გულიც, რომლის შონა შეიძლება გაგიჭირდეთ, მაგრამ თუ მოკრავთ ხურს, რომელიც ეს აქვს და მაშინ ნამდვილად გირჩევთ ამ მცენარის. აი ვანცე დარგვას დიდი გოთანი დაჭირდება ამასაც. ჯერ ერთი აქვს ძალიან ლამაზია, ძალიან დეკორატიულად გამოიყურება. აქვს მუქი ბოტლები და აი ბოტლის ქვედა ნაწილი კიდე არის ძალიან ისეთი ლამაზი ვერცხლის ფერი. ყვავილობს ძალიან ლამაზი და საოცრად სურნელოვანი ყვავილები აქვს. და სადღაც ივნისში უკვე ივნისის ნახევრამდე უკვე ნაკოფი დამწიფებული აქვს. Ну, ეხლა გემოვნები საკითხია, მაგრამ მე პირადად ძალიან მომწონს მისი ნაკოფი. Და აი ამ გულის ფოტოლიც ძალიან სასარგებლოა და აი ესეც შეიძლება ძალიან აქტიურად გამოიყენოთ ჩაის დასაყენებლად. ეს უკვე ძალკეთ შეგიძლიათ გამოიყენოთ და მაინც ალბათ ჯობია რაღაცა სხვა რამესთან ერთად ნარევში. ან შეიძლება მწვანე ჩაისთან ერთად, ან თუნდაც ჩავ ჩაისთან ერთად. ეხლა კი დაიწერა აქ რომ უკვე 10 წუთი დაგვჭა, მაგრამ მე მაინც ძალიან მინდა რომ მოასრულო აი პირველ ნაწილში. კიდე რა შეგიძლიათ გააკეთოთ, მაგრამ მანამდე უნდა გირჩიოთ კიდე ერთი რამე, რომ ეცადეთ რომ ერთი მცენარე არ გყავდეთ კოთანში. აი თუ გეყოლებათ იქ ლიმონი აუცილებლად ძირში მიურგეთ, პიტნა, აი ჩეულებრივი ტყის ია, ყოჩივარდა, ფურისულა, ოღონდეს მარტო ისეთები არა, რომელიც ადრე გაზაფხულზე იაქტიურებენ და მერე გაჩერდებიან. მიურგეთ სხვა ბალახები, აი პიტნა იმითო თქვის, მთელი წელიწადი არის. ომბალო შეგიძლიათ მიურგათ. რასაც გამოიყენებთ კიდევაც ჩაის დასაყენებლად მაგალითად. და აი ნებისმიერი მცენარე რომელიც გეხოლებათ კოტანში, კიდე აივანზე და კიდე ოთახში ეცადეთ რომ აი პატარა კოტანშიაც კი რაც შეიძლება დიდი მრავალფეროვნება შექმნათ. ძალიან ადვილად ფესვიანდება ტარხუნა მაგალითად.
ai ubralo kvishashi. Ai roiqidot ekha tken erti kona tarkhuna. Igidan 3-4 gheri amoiqot. Dajrat kalbebat. Kveda potrebi shiatsalot da chaarjot saem kvishashi. Ogon jer konkreta ragatsi chachkhultet to titon. Ar gadaihunos da ar gadatqnes es kho balakhia mains da. Ჯაზეთ რამოდენიმე წელი და მოარწყეთ მე ყოველ დღე. ოღონდ ეს არ დაგავიტეთ რომ ფოტრების მოწყვა არის აქ გაცილებით მნიშვნელოვანი ვიდრე ნიადაგის. ნახევარზე მეტი აუცილებლად დაფესვიანდება. აუცილებლად. და ეს თანხუნად შეგიძლიათ გამოიყენოთ მაგალითად აი ამ ჟასმინთან ერთად, გოჩთან ერთად, კუნთან ერთად. Proiect brava pe rune pe șecnat. Tu ai martorii are copama, ai chide la gacebi, ai romeli pe oamenii tu moc sunt și se tiră ta de diaris de botez. Și ia da purisul la ucăm tcui, ma grama și edeba calendula gamoi genot. Este țalian cargi să încurna la un scenariu de ce ghilia ta mi-a potrivit acolo. Ჯაიში პარამბო აი გადასალემ სცენარია პარამბო ძალიან სურნელოვანი და ესე ძალიან კარგად და დავამშვიდებლად მოქმედებს აი უცილობა ვისაც გაწუხებთ ხო აი პარამბოს ჩაირო დალი 14 წილში და ის თავისუფლად შეგიდა ტელიჩელი კონდე ზამთარშიც თითქოს ზამთარში უნდა ხმებოდეს ის მაგრამ ჯემაილანზე მაგალითად ზამთარ ზაფხულა არის ეს პარამბო ესე ძალიან ადვილად შეგიძლიათ უბრალოდ ტოტით გაახაროთ კარგით. კიდევ რა შეგიძლიათ ახლა რომ გაამრავლოთ ხო აი ვაზე რა რომ იქონიოთ პომიდორი მაგალითად რატომაც არა თავისუფლად შეგიძლიათ ამ ჟასმინთან ერთად კოტანში შეგიძლიათ თუ მოსტინი კოტანია ორი ძილის კი ჯარკოთ ეს პომიდორი მაგრამ ეს ამით არ დაკმაყოფილდეთ. მე ძირში კიდე რაღაცა დაბალ ზარდი მცენარეები აუცილებლად. არის ჯერ თუ გაიმეთებთ ადგილ სამისთვის, აი სამყურა შეგიძლიათ მოაბნიოთ ცოტაოდენი. არის კიდე ძალიან ბევრი პარკოსანი. ველური საპონას ეძახიან ერთს მაგალითად. ძალიან დაბალი იზრდება ისეთი. Se ძალიან ლამაზი მცენარეა, ფოთოლიც ლამაზია და ყვავილიც. ესეც ახლა თბილისში ბევრგან მინახავს, აი კლდიან ადგილებზე იცის ხოლმე ამოხრა. აი იპოდრომის ძველი იპოდრომის მეორე მხარეს ბევრია ხოლმე ძალიან. აი შეგინა ციგიდან ამოიღოთ და წაიღოთ და ჩაარგოთ ხო. ესე კიდე რა შეიძლება რომ გააკეთოთ? ესე კალმით რა შეიძლება რომ აი ბუტლია, ხომ არ გაგიგიათ ეს სცენარე, ბუტლია. ეს არის ამას ეძახიან ხოლმე რა ვიცი მოფერებით ეთქობა იმას ფაქტიან ჩინური იასამანს. მისი ყვავილები შორიდან ყოველ შემთხვევაში მართლა ძალიან წააგავს ამ იასამანს. ძალიან სურნელოვანია, ძალიან უყვართ პეპლებს. ევროპაში ჩართოთ პეპლის ყვავილს ეძახიან ამას. ბუტკლებს ნაკლებად, მაგრამ პეპლები ძალიან ეტანებიან. Teli ceri ყვავილო და იწყებს ყვავილობას აი სადღაც მაისის ბოლოდან ყინვებამდე ყვავილობს და ტოტით უმარტივესად ხარობს. ამას არის სპეციალური პირობების შექმნაც კი არ ჭირდება. ჩაასობ და როგორც ფესვიანი ერგს ისე შეგიძლიათ შეხედოთ. ეგეც და გოჭიც ეგეთია. ტოტის რო ჩაასობთ ის უკვე პრაქტიკულად ნერგია. ხო, როზმარინი შეგიძლიათ ხო კიდე. როზმარინიც, ლავანდაც, აი ეს ორივე კარგად ფესვიანდებიან კალმები და აი ვაზეც ორივე ძალიან ძალიან კარგადაც გამოიყურებიან და თან გამოყენებაც შეგიძლიათ ხო რა თქმა უნდა. ორივე ძალიან სურნელოვანი მცენარეა. ხო. ხო. არის კიდევ ესეთი მარადმწვანე ორეგანო. არის კონდრის ესეთი მარადმწვანე ჯიშები, რომლებიც
ასევე ძალიან ადვილად კალმით ფესვიანდებიან და აი ეს კიდე ხშირად ვიმეორებ, მაგრამ ამას იმიტომ ვაკეთებ, რომ ჩვენ მიჩვეულები ვართ, ესე ფიქრს, რომ მცენარეები ერთმანეთის კონკურენტები არიან, ერთმანეთს საჭმელს აარფევენ, წყალს აარფევენ, აპერს არც აარფევენ. კონკურენტად შეიძლება ჩვენ ვაქციოთ მცენარეები. რა თქმა უნდა, თუ დაარგავთ მარტო პამიდორს, ან ნებისმიერ სხვა რამეს მარტო, თუ იქნება ეს, მათ სჭირდება ზუსტად ერთი და იგივე საკვები, ერთი და იგივე მოთხოვნები აქვს გარემოსგან. და ამ შემთხვევაში შეიძლება ვაქციოთ ნამდვილად ისინი ერთმანეთის კონკურენტებად და მტრებადაც კი. მაგრამ თუ მათ შორის სხვა რაღაცეებიც არის, მაშინ ის კონკურენცია აღარ არის. ხო, აი უკაცრავად მე გავერთე ძალიან და აღარ შევხედე. ცელოფნის დახვრეტა, ცელოფანის დახვრეტა არ უნდა, ან შიგნით ხავს მორწყვა, აი აღარ უნდა ხავს შიგნით მორწყვა, იმიტომ რომ ქვევიდანაც შეკრულია ეს იმ საკითხზე არის შეკითხვა, თუ გახსოვთ, მოუჭრელტოთზე, რომ გვიდოდა რომ დაგვეფესვიანებინა, მოუჭრელტოთი რომ გვიდოდა დაგვეფესვიანებინა. ხო და ორივე მხრიდან შეკრულია ეს ცელოფანი და ამიტომ არ ორთქლდება წყალი და ხალში ძალიან კარგად ეს ფესვიანდება და შეამჩნევთ კიდევაც ფესვებს და მაშინ ის იგიწყვეთ ეს მოჭრეთ და გადაიტანოთ მოჭრილ ძალიან დასულ ადგილას. კარგით, ეხლა გუშინ თქვით რომ ხეხილის თესლი თუკაც გახარებს ის კარგია, ყინვას თუ გამოატარებთ. იგი მეთოდი გამოდგება პარკოსებზე და მარცვლოვნებზე არ ჭირდება, თორე როგორ არ გამოდგება. ეს სერტიფიკაცია ისიც რა არის, სერტიფიკაცია არის ის რომ მცენარე, რომელიც მრავლდებოდა ბუნებაში სხვანაირად და მერე ჩვენ მოვიშინაურეთ და გვინდა რომ გავამრავლოთ, იმას გენეტიკურად ახსოვს როგორ უნდა გამრავლდეს და ამიტომ ჩვენ დინაზე კი არა, უბრალოდ ვერ ამოდის ზოგიერთი თესლი ის. მაგალითად გლედიჩიას თესლი საკმაოდ რთულად ამოდის. მაგრამ თუ ეს გლედიჩიის პარკები შეჭამათ როხამ ან ცხვარმა და მერე ფუნას გამოყვება და ამ თესლს აღმოცენება რატო უჭირს იცით ესე პირდაპირ თუ დავთესავთ, იმიტომ რომ აი ის თესლები, რომლებიც აი ეს სულელურად როგორც კი შემოდგომაზე ჩამოცვივდებოდნენ, დაიწყებდნენ აღმოცენებას, იმას სამთლის პირველივე ყინვა კლავს, ხო? და ესეთები ვერ გამრავდნენ და გამრავდნენ, ბუნებრივი გადარჩევით მოხდა ეს, რომ გამრავდნენ ისეთები, რომლებიც მიხვდნენ, რომ სანამ ყინვები არ გადაივლის, მანამდე არ უნდა ამოვიდნენ. აი რა შეიძლება ეკლედიჩიას, აი ეკლედიჩიას ლაპარაკობდი, რომ თუ საკუნელი შეჭამს და მერე თვითონ კურკას ეს საკუნელი ვერ ინელებს და აი ფუნას გამოყვება ეს კურკებიც და ის ამოვა ბევრი ერთად, კაცო, აი თითქმის ყველა ერთ პარკში დაახლოებით 10 მარცვალია ხოლმე და ამოვა ეს ერთად. ახლა ამას ჩვენ ვერ გავიმეორებთ ხო, რანაირად გავიმეორებთ ხო? მაგრამ ხო, ვერ შევჭამთ იმას ხო, ამ პარკს ხო? ხო და რანაირად გავიმეორებთ? აი ამის ჩასანაცვლებლად რაღაცების მოფიქრება შეიძლება, მაგალითად ლედიჩის შემთხვევაში დუღარეს ასხავენ, დუღრავენ ამას და აჩერებენ მე ამ წყალში. რაღაც სუსტ მჟავებში ათავსებენ რაღაცა პერიოდით და აი ხო, თუმცა გლედიჩიაც ამოვა სინამდვილეში, თუ ხშირად მორცხავთ, იცით რა შეასაქმე, რომ აი ამ აღმოცენებას ხელს უშლის ხოლმე ეს ნივთიერებები, რომელსაც ინჰიბიტორებს ეძახიან და თუ ხშირად მორცხავთ, ეს ინჰიბიტორები ჩაირეცხება. თუმცა ჯობია რომ ეს მანამდე მოვაცილოთ ეს ინჰიბიტორები სანამ დავთესავთ, მაგრამ ნუ რომ ვერ მოახერხოთ ეს ბოლომდე, აი ხირი მორწყვით მაინც, ეს მორწყვა მარტო გახუევას კი არ ჭირდება, იმას აკრძალულია გახუევა, არ ფიქრობს გახუევაზე სანამ ეს
შემაფერხებელი ნივთიერებები არ მოცილდება. Ai mărți cu atâta, uite, ai am funcția să ți iau sulep zrom. Care ți o să ești tu, adică spune. Dar că te hla. Mă te mega da la de hla. Mi-o chiar ai imi sagit să romeliți. Cușin e mindo dar o. Cușin e mindo dar o. Am o gătură, mă grab, verți David, cred. Ai... Ucă că am obi cu anetez, cargi, energii, honieri, ceamteli, da, vinda ta orgoț, da, orgaut chidevați. Da, ari holmez, sacu od hilate și un hăbi o energii, chiar gahma. Mă gram, ari izdeva, batun. Ani izdeva, talian, talian nela. Dar ari s-a mis mizezi. Da, sinapurile și hlara să-ți men nergze, vi la bala, că pe școala periu. Da, strul nu se dare să se echeba. Da, echeba, agretuie, palahova nu se dare să se. Am ce-am trăit și mie, credule vă și, conta caris, ma une gaulem. La asta că te psehla e scare. Pirul rixi, tu nu se dare, șir, carși, ხშირად ხდება ხოლმე კარში. Ну პირობითაც ამობი ისო თორე სხვანაირად ხდება ხო იქ მცენარის შემთხვევაში. მაგრამ იმან იცის რომ ზრდა უნდა შეაჩეროს თორე შეიძლება მოწდეს. Და ამიტომ აჩერებს თას. Ამიტომ აი ძალიან ხშირად მარტო ის რომ ჩვენ ამ ნერგს დაუსოთ აი კარგ ღონიერს სარს და Saime tot miuava grept, care am sarzi, am cenarez. Ez ucuiari, sakmaut kargi, stimuli, mici som cenarem, zrtat aichos. Magram, ai amis garda, kide aris, dalia mișnelovari faktori, romelic cenarez, tas, kapelheps. Ez ari gamoșrob, așkari, așrobs. Scenarii spotlepsați. Aia spotlepsați, scamă și roba. Când îi smere talian, dit problema asta rată. Tot când gaxot, ce îl tuit rom, fotosintezis, procesis, tros, scenarii știr de basul, ram de nimere, am esare, spiru elexii, nahșiror, jangir, rați, ჩვენ დამოუკიდებლადაც ბევრი აქვს სცენარის ატმოსფეროდან. ჭირდება მზის სხივები, სინათლე, სითბო და ჭირდება წყალი. აი წყლის გარდა თუ ყველაფერი აქვს, მაინც ეს ფოტოსინთეზის პროცესი ვერც არ იმართება. იმიტომ რომ ფოტოსინთეზის პროცესის დროს რეაქციაში შედის ზუსტად ეს ნახშირორჟანგი და წყალი. წყალი თუ არ არის, რეაქცია არ მოხდება და ამიტომ ფოტოსინთეზის პროცესი არ მიმდინარეობს. გამომშრალ ფოტონში ფოტოსინთეზის პროცესი ვერც არ იმართება. ვერც გამომშრალ ბალახში. ამიტომ იქ სადაც ძალიან ხშირი ქარებია, ძალიან უჭირს გაზდა ხესაც, ბუჩქსაც და ბალახსაც. La ceva unde am astu emateva chideroes, adgili chidiari, țheli, ca să cutremul la țheli, ma calte trogorțari care cis, udam nu e bian, și rachisoele pe mașin, e si țheț de am zaprem, am cam ușurubis proces, da, chideu procirs, ma gram, ისეთ არაცხელ ადგილებშიაც კი, როგორც მაგალითად ჯავახეთი, ხეები პრაქტიკულად აღარ იზრდებია. არა და ჯავახეთი იყო ტყე, ბატონო. ეს იყო უღრანი ტყეები, სადაც ხარობდნენ უხები, იყვნენ იქ წიფლები, რცხილები იყო. აი, რო წარმოიდგინოთ ეხა საქართველოში რაც გინახავთ სადმე კარგი ტყე, აი ესეთი ძალიან მრავალფეროვანი და ძალიან ღონიერი ტყეები იყო.
ეს დღეები გადაწვეს პარტიზანების, პარტიზანული ბრძოლის შესაჩერებლად გადაწვეს რუსებმა რევოლუციამდე დიდი ხნით ადრე. იმიტომ რომ დღეში იმალებოდნენ ახლა ეს პირად გავარდნილი ხალხი და რაზმები და აი ამის გამო მოხდა დღეების განადგურება. მაგრამ ეხლა თითქოს რა თუ იყო დღე რა უნდა ეხლა მოდი და გავაშენოთ თავიდან, მაგრამ არ არის ასე ადვილი. იმიტომ რომ ის დღე უკვე ჩამოყალიბებული ეკოსისტემა იყო. იქ გარისგანაც დაცულები იცავდნენ ერთმანეთს ეს ხეები გამოჩნობისგანაც შესაბამისად. ეხლა ვეღარ ბატონო, ვერ ხერხდება იქ, ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში ვერ მოხერხდა. აი კომუნისტების დროს გაშენდა ფიჩუნარები. ფიჩუნარის გაშენდა იმ მოსაზრებით, რომ მერე იმ ფიჩუნარებს ფიჩუნარების დახმარებით უნდა ბოთლოვანი დღე უნდოდათ გაეშენებინათ, მაგრამ ვერ მოახერხეს. მე ისე კარგად არ ვიცნობ ახლა ამ საკითხს, რომ გითხრათ რაც ადეს და რა იყო იქ კონიურული და რა იყო ნაკლებად კონიურული, მაგრამ ფაქტია, რომ იქ დღე ვერ გაშენდა. იქ ადამიანები, იქ მაცხოვრებელი ადამიანები ვერ ახერხებენ, რომ თავიანთ ეზოში ხეები გაახარონ. უბრალოდ ახერხებენ ზოგადგილში, ზოგადგილში ვერა. და არის ძალიან მარტივი გამოსავალი, ოღონდ ძალიან ლოკალური. აი კარისგან დაცულ ადგილებში ხე გაიზრდება. კარისგან დაცული ადგილი სად მოვნახო ახლა? და ეზოში ესეთი ადგილები არის სახლთან ახლოს, ღობესთან ახლოს, მითუმეტეს თუ ეს ღობე ქვის არის, არის ესეთი ადგილები. აი მე ჩემი თვალით რაც მინახავს ახლა იმას გეტყვით, რომ აი დავრგეთ ზუსტად ერთ დღეს ორი ერთი და იგივე ჯიშის ხეც, ორი ერთი იგივე ჯიშის ბუჩქიც, ერთი იყო ხობესთან, უშუალოდ ხობესთან. არა კიდევ უფრო გაუმჯაფრეთ ხობესთან, საერთოდ ტოტები ჩავასეთ. კალმები პირდაპირ ივრისის, აი დაკარას სიცხეებში კალმები და ჩავასეთ. და ხობესთან და ისეთ კარგად გილას, თითქოს კარგად გილას დავრგეთ ფესვიანი. აი იმავე წელს ეს კალმები იქცნენ, აი ძალიან ისეთ ღონიერ და ყოჩახ ბუჩქებად და ის რომელიც ფესვიანი დავრგეთ კარგად გილას ბჭალებში, ეს კარგი ადგილი საერთოდ ვერ გაიზარდა. ორი წელი იცვალა და აი არ გახმა, მაგრამ არც დარჩა. და ერთადერთი მიზეზი ამისი არის, რომ აი ხობესთან დარგული ეს ჩვენი მცენარეები იყო ქარისგან დაცვა. და ქარისგან დაცვა ეს არის პირველ რიგში გამოშრობისგან დაცვა. და ნუ ვიფიქრებთ, რომ ამას მორწყვით შეცვლით. რა თქმა უნდა, მორწყვით რაღაცა გამოსწორდება. რაღაცა გამოსწორდება, მცენარეს გაუადვილდება შედარებით, მაგრამ რამდენი წყალიც არ უნდა აითვისოს იმან თავისი ფესვებით, თუ ფოთოლი განუწყვეტლივ შრება, მაინც დიდი პრობლემები აქვს. რა თქმა უნდა, ის უკეთესად გაიზრდება, ვიდრე მოურწყავი, მაგრამ მაინც ისე არ გაიზრდება, როგორც გაიზრდებოდა თუ კარისგან კარგად დავიცავდით. არა თუ ჯავახეთი ბატონებო, გარეჯის მიმდებარე აი ეს უდაბნოებიც ტყე იყო, ოღონდ არა ისეთი ტყე მუხებით და ჩაცხვებით და ესეთი მცენარეებით, ხო? არა, ეს იყო ძირითადად სახსაღაჯი. სახსაღაჯი არის ფსტის ველური ნათესავი. ფსტა ალბათ იცით, ხო? ფისტაშკას ვეძახით ხოლმე ჩვენ ჩისტი ქართულად, ხო? ხოდა ძალიან ადრე დავით გარეჯელის იქ მისვლამდე ალბათ 1000 წლით ადრე, რადგან იქ აღმოჩენილი არის ამ
ხეების ნაშთები და აი ამ ტყის განადგურება გამოიწვია იმან, რომ იქ იყო ძალიან განვითარებული მეტალურგია და ამ სახსახაჩ, რომელიც არის აი ძალიან ესეთი ენერგიული ხიარი და მისი შეშაი განსაკუთრებულად ისეთებს ახალ ტემპერატურებს იძლევა, აი ამას იყენებდნენ სამჭედროებში და კატასადნობად და რაღაცა ესეთი. მე მგონი ქვანახშირზე ბევრად ნაკლები სიმხურვალე არ აქვს ხო ამას ძალიან და გაქრა მე ეს დღე. და ეხლა ვერ არის ესეთი ადვილი საქმე ამის აღდგენა. მაგრამ აი კარგა თუ დავაკვირდებით გამოჩნდება იქ რაღაც ისეთები, რაღაც შეიძლება მე სწორგზაზე დაგვაყენოს. აი მოფარებულ ადგილებზე, მაგალითად კალავნის კედლის სიახლოვეში, მაგალითად აი ბუნებრივ ჩაღრმავებებში, სადაც კარი ესე თავის ნებაზე ვერ დათარიღობს, მშრალ ხევებში, აი სულ სხვანაირად იზრდება მცენარეული საფარი. იქ მარტლა ტყეებია ესეთ ადგილებში. იზრდება იქ აკაკის ხეები ბევრი. სხვა ხეებიც ახლა თუთები იზრდება თქვათ. მაგრამ ლეღვი. იამას, აი ჩაგერთვები უკაცრავად. წალკის მიდამოებში არის ეგ საოცარი სანახავი რა, აი თვითონ ამ წალკის გარშემო ზეგანზე ძალიან იშვიათია ხეები, არის აი ხელოვნურად გაშენებული კორომები ერთი ორგან და ისიც აი უსგაფავს. და ჩახვალ ხეობაში, ხრამის ხეობაში და იქ სხვა ბუნება აი დასავლეთის ტყიანი სამეგრელოს ხეობები როა, ტყიანი და რაღაცა აი ნესტიანი ისეთია. გეგონება სხვა ქვეყანაში ხარო, არა და რაღაც 100 მეტრით ჩადიხარ ქვემოთ. ხობს გამოსავალი, მაგრამ მე არ მითხრა რომ ჩვენ ვილაპარაკოთ მხოლოდ ისეთ გამოსავლებზე, რომელიც მხოლოდ თეორიულად არსებობს. ეხლა იქ რო იყოს გარსაფარი გაშენებული, კარგი გარსაფარი, ყველაფერი მოგვარდებოდა იმ ზეგანზეც, მაგრამ ეს გარსაფარი ხო მცენარეა და ამასაც ხო უჭირს იმ კარში გასა და ვერ იძება უჭირს კი არა. და რაღაცა სხვა არის ამიტომ მოსაფიქრებელი და ეს სხვა რაღაცა არის არა ცოცხალი დამცავი საშუალებები. ეს შეიძლება იყოს თვილისება, მაგრამ კედელი შეიძლება იყოს, მიწაყრილი შეიძლება იყოს, აი მიწაყრილები შეიძლება გააჩინოს. ესეც არ არის ძალიან იაფი, მაგრამ არც კატასტროფულად თვილია. სადღაც 3-4 მეტრის სიმაღლის მიწაყრილები რომ გაჩნდეს იმის სიახლოვეში უკვე ხეების გაშენება შესაძლებელი იქნებოდა და აი ეს პირველი რიგი და მეორე და მესამე შეიძლება ზუსტად განსაპარი ზოლები გაშენებულიყო და მე ამათ უკან უკვე ბევრად ადვილად გამოვიდოდა ყველაფერი. ეხლა მე მიგულისხმებს რა ბატონებული კარის ჩამკეტათ რომ მოეწყოს ეს მიწაყრილები. აი ჩაგერთვებით, აი იმაში წალკის რაიონში ხშირად მიწევს ხოლმე ჩემი ზედამხედველობის ის იყო შარშან იქ სარწყავი სისტემა აღადგინეს ერთი ისა და იქ სხვათაშორის ქარცავცავი ზოლი ოღონდ მხოლოდ გამოკვეთილი ალვის ხე და ვერხვის ხე ესე მონაცვლეობით აი ესე ალვის ხე ვერხვის ხე ესენი კარგად ხარობენ და სიმაღლეზე ოღონდ ერთი რიგად იყო. აი მაგი 2-3 რიგად რო გააკეთო, მშვენიერი ქარსაცავი გამოვა. რაკომღაც იზრდება. ეგენი იზრდება კარგად. აი იქ ეთქობა არ ვიცი რატო. სცენარის სპეციფიკაა. თუ კი ესეთი სცენარე ვიცით, რომელიც იზრდება და არ დაგჭირდება მიწაყრილების კეთება, მაშინ რა თქმა უნდა, ეს კაცილებით უფრო იაფი გამოსავალი წელი და სხვანაირადაც უფრო კარგი არის ჩემთვის პირადად. ნამდვილად ეგ მირჩევნია. აი კალედის უდაბნოში მაგალითად ძალიან კარგად იზრდება თავისი მიხმარების გარეშე აილანტუსი. აილანტი თუ გაგიგიათ, ეს საქართველოში ბევრგან არის ეს სცენარი. ეს არის, ამას ეძახიან ხემყრალას. დასავლეთ საქართველოში ეძახიან მყრალ კოპიტს. და მართლაც იმის ფოთოლი რომ მოსრისო და უსრო და უმყრალესი რამია. მაგრამ უძლებს ყველაფერს.
უძლებს ჭარტერიანი ადაგებსაც უძლებს აი და რეჯის უდაბნოში იზდება ნუ ლაღაც ხო საკმაოდ დაბლოვანი მცენარეა და თუნდაც მარტო ამის გამო ღირს მისი გაშენება მაგრამ ყველაფერს თავი დავანებოთ აი კარსაბარი ამითი რო გაკეთდეს ეს მაგრამ არ უნდა დაგვავიწყოს რომ კარსაბარი არ შეიძლება რომ იყოს ერთგვაროვანი არ შეიძლება რომ იყოს მონოკულტურა აი ალვის ხეც და აი ეს ვერხვიც ესენი ძალიან ახლო ნათესავები არიან ეს შეიძლება ჩავთვალოთ ერთ და იგივეა სინამდვილეში ამიტომ გაუცდოთ და გაურიოთ რაღაცა სხვა რაღაცების ბუჩქები იქ ბევრი შეიძლება ბევრი რაღაცა შეიძლება იყოს მოფიქრებული უბრალოდ ადგილობრივ პირობებს უნდა ვიცნობდეთ აი ხოხნაშო მაგალითად რომელიც ძალიან კარგად უძლებს სიცივეს და ამ ხელების დაცვის დაცვა თუ ექნებოდა ხოხნაშო მაგალითად ჩვენივრად გაიზრდებოდა ეხლა მე ცოტა მეშინია რომ ნამეტანი არ გავერთოთ და არ გადაუხლოთ ჩვენ მაინც დღეს ჩვენი საუბრის ამოცანა არის რომ როგორ მოვახერხოთ რომ ჩვენ ნერგებს არ შეექმნათ რაღაცა პირობები ჩვენ ეხლა არც გარეჯის უდაბნოში ვაკ მე მგონი ნაკვეთი და არც თქვა ჯავახეთის ზეგანზე ან თუნდაც ალკაში ხო და თუ რომელიმე აქვს მაშინ აუცილებლად ამაზე ძალიან დაწვრილებით შეიძლება ვისაუბროთ რა ვქნათ და შეიძლება რომ დავიცვათ ეს ჩვენი ენერგიები მაგალითად შემოწმული ირგვლივ კოტრებით საკმარი სად გააჩერებს ეს კარს საიმიცოთ რომ მცენარეს იკას და არ გაუჭირდეს ეს ერთი გამოსავალია არის კიდე ძალიან ესე გავრცელებული გამოსავალი ეს პლასტიკათის სხვილი მილები არის ჩამოცმული ამ ნერგზე და გარდა იმისა რომ ეს კარს არ უშვებს აი ისრაელის უდაბნოებში იყენებენ ამას და ტყეები გააჩენეს მოურწყავად და რატომ იმიტომ რომ აქ ღამის კონდენსატი ჩდება ზუსტად აი ამ პლასტიკათის მილის კედლებზე და ეს ახალთარგული ჩვენი ნერგი მართალია ეხლა იმდენი წყალი არ აქვს რამდენის მას გაუხარდებოდა რო კონდეს მაგრამ ყოველ დილას ცოტაოდენი წყალი მაინც აქვს და თან ეს წვეთები რომელიც გამოიწვეთა ეს პლასტიკათი არ იკრობს ამ წყალს და ადვილად ჩამოედინება და მოკლედ რაღაცა წყალი მცენარეს ყოველ დილას აქვს აი ეს ძალიან მარტივი და არც ისე ძვირი საქმეა რომელიც ალბათ ყველა შეუძლია გააკეთოს მაგრამ თუ შეიძლება ვიღაცას არ მოწონს ეს პლასტიკათი რომ გააკეთოს მაშინ კი ბატონო აი ჩაუსეთ იქ 7-8 სარი და შემოწანით მე შემოწვისას შეიძლება გამოიყენოთ წვრილი ტოტებიც და შეიძლება ბალახიც კი გამოიყენოთ თუ ისდება ის მაღალი ბალახს ესე კონებად კი არა და რა ვიცი ახლა ერთ მუჩი რა ჩაეთელა იმდენი კონა ხო მაინც აი ამითი შეგიძლია შემოწმოთ უბრალოდ ამ შემთხვევაში დაგიწყვილე უნდა რომ ცეცხლი არ მოხდეს მერე თორე ეს გამომშრალი თიმა ხო ადვილად წაიკიდება და ეს ხეც რა თქმა უნდა გახმება ხო აი კიდე რას აი ეხლა სინამდვილეში კიდე უფრო ხაზი გაესვა აი ამ კარსაფრის მნიშვნელობას თუმცა მარტო ერთ მხარეზე ვლაპარაკობთ ეხლა აი ზუსტად სიტყვა რასაც ამბობს კარსაფარი იმაზე ეხლა არ ვლაპარაკობთ რომ კიდე რაღაც ძალიან მნიშვნელოვანი ეკოლოგიური მოვლენები მიმდინარეობს და ეს მაგრამ აი მარტო კარის დაცვაზეც რომ ვილაპარაკოთ აი ნახეთ რა ხდება თუ კარსაფარი არ აქვს ან კარსაფარში არ განვიხილავ ეხლა მე მარტო ცოცხალ კარსაფარს ანუ ხეების რაღაცა რამდენიმე რიგს
აგ ძალიან კარგად შეიძლება წარმოვიგინოთ კედელიც, თუ ძვირია, ან მიწაყრილიც, ან არის რაღაცა სხვა მოწყობილობა, რომელსაც მოიფიქროთ ყველა. ყველაფერი შეიძლება წარმოიდგინოთ. განსაპარი ეფექტურად მუშაობს ახლა გეტყვით რა მანძილზე. რაც არის სიმაღლე ამ განსაპრის, 4-ჯერ მეტი რო გადმოსულოთ განსაპრიდან. აი ამ მანძილზე მუშაობს ეფექტურად. მერე უკვე აღარ. რაღაც ციცავს, მერე ციცავს, მაგრამ ეს უკვე აღარ არის ეფექტური. აი ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი ამის გათვალისწინება, იმიტომ რომ თუ მაქვს მე სულ 3 მეტრის სიმაღლის ბუჩქები, მაშინ აი მაქსიმუმ 12 მეტრის დაშორებით შემიძლია ვიყო იმის იმედზე, რომ ეს ჩემ მცენარეებს რაღაცნაირად დაიცავს. და ამ მცენარეების დაცვას როცა ვახსენებ, მე არ გულისხმობ მხოლოდ იმ მცენარეებს, რომელიც მე დავრგე, არამედ ბალახის საფარსაც. ეს კარები ამ ბალახის საფარსაც აშრობს, ხო? და ამ გამოუშალ ბალახშიაც წყდება ეს ფოტოსინთეზის პროცესი. და შეწყდა ფოტოსინთეზის პროცესი თუ არა, ბალახის გახურდა და ნიადაგის ზედაპირის გახურდა. და იქ რა თქმა უნდა, რომ თხის კონდენსაცია ლაპარაკი უკვე აღარ არის. ვერ მოხდება იქ ეს მოვლენა, თხის კონდენსაცია აღარ გვექნება. და ნიადაგი აქტიურად დაიცხებს გამოშრობას. და ეს აქტიურად შრება ეს ნიადაგი ესე უცხეთად, ხო, იქ მერე ყველაფერს უჭირს. ყველაფერს უჭირს. ამიტომ ბალახის საფარიც უნდა დავიცვათ, მაგრამ ეს ამაზე ძალიან ზრუნვა არ გჭირდება, განსაფარი თუ გვაქვს ის ამ ბალახის საფარსაც იცავს, რა თქმა უნდა. მაგრამ ეს კარგია, რომ ხედავდეთ ამას, ეს მნიშვნელოვანი ფაქტორი არის. ხო, აი აგერ რაღაც ისარაფიან შეკითხები და წავიკითხავ. კარიდან ნულის ან მილის გაკეთების შემთხვევაში განათებულობა როგორ აღწევს? არ იმოქმედებს ფოტოსინთეზზე? რა თქმა უნდა, იმოქმედებს, მაგრამ თუ გახსოვთ, გუშინ ჩვენ ამაზეც ვსაუბრობდით, რომ მცენარეები მილიონობით წლის განმავლობაში ეგუებოდნენ ამას და ტყეში ახალი მცენარე იზრდება პრაქტიკულად სრულ ჩდილში. და ეს მისთვის პრობლემა არ არის. თანაც ასეთი ჩდილი არ გვექნება ჩვენ არც წნულის შემთხვევაში და არც მილის შემთხვევაში. იმიტომ რომ ზევიდან მაინც დაანათებს იმას მზე ერთი ეს და მერე წნულშიაც აღწევს მზის სხივები და მილშიაც ეს მილი ჯობია ხოლმე რომ ესეთი გამჭირვალე შევარჩიოთ. არა, ამაზე არ უნდა არ ფიქრობ, ამაზე ეს არაფერს ხელს არ შეუშლის. უბრალოდ კარგად არის ხოლმე მოსაფიქრებელიც რა არის. კარგი სარი უნდა დაესოს, რომ ეს მილის ეს მივამაგროთ, რომ ეს არ იყეოდეს კარისოს, ხო? რა სიმაღლეზე უნდა ჩამოაცვათ მცენარეს პლასტიკათი? კონსი მეტრა ნახევარზე მაგალითად, შეიძლება მეცესეც. არანაირად არ დაიჩაგრება ის მაგაზე არ შეფერიანდეთ. ხო, მე მგონი ეს იყო შეკითხვები, ხო? უბრალოდ იმაზე იფიქრეთ, სიმაღლეზე კი არა, უფრო იმაზე იფიქრეთ, რომ ეს არ იყოს ძალიან, ძალიან ვიწრო არ იყოს. ტრანსაცმელივით არ ეცვას ამ ჩვენ ნერგს. იყოს იქ ადგილი, რომ იქ ბალახის წამოვიდეს და ხო, რა ვიცი, კურთების თავისუფლად გამიტარდნენ და ესე. კარგი, დაკმეტი შეკითხვა თითქოს არ ჩანს. ალბათ ძალიან ეხლა თუ რამე შეკითხვები გვაქვს. თუ
არ არის ჩვენი ნაკვეთი ისეთ ექსტრემალურ ადგილებზე, რომელზეც ახლა ვილაპარაკეთ, თქვა კარეთში, ჟირაქში, წალკაში და ჯავახეთში, თუ არ არის, მაშინ ძალიან ადვილად მოგვარდება ეს პრობლემა. მაშინ კარსაპარში შეიძლება ჩვენ გამოვიყენოთ ისეთი მცენარეები, რომლებიც სხვა სარგებლობასაც მოგვიტანენ. მაგალითად, ფუტკრებისთვის იქნებიან კარგი. თავისუფლად შეიძლება ეს. აი, უბრალოდ რამეს გეტყვით. როგორ გავაკეთოთ ჩვენ აი ყველა 10-12 მეტრის დაშორებით ესეთი ზონები, რომელშიაც იქნება თუნდაც ერთ რიგად ეს ხეები ჩამწკრივებული, არა მაღალი ხეები. მაგალითად, ფშატი, ალუბალი, კომშაი, რაღაც ესეთები, ხო? თუმცა ცოტროიდი იყოს კიდევ ისეთი ხეებიც, რომელიც ძალიან სწრაფისდით ხასიათდებიან და რომელსაც გასლავთ ხოლმე და ეს ორგანიკა, ეს კვლარი ორგანიკა გეკნებათ ბევრი. დააგდებთ ანჩი ჯერ დააკუცმაცებს და ისე დაყრით ამ ნიადაგზე. მაშინ აი ესეთ რიგებს შორის ძალიან კარგად გამოგივათ ბოსტანიც, მარცვლეული კულტურებიც, კენკრაც, აი ყველაფერი ძალიან კარგად გამოგივათ. ახლა შეკითხვას ავიკითხავ. ერთი მხრიდან რომ გავუკეთოთ ცნულის კედელი, საიდანაც გაბატონებული გარე ურთხავს, უკეთესი არ იქნება. და იცით რა, თუ ძალიანად იქნება ამ ცნულში ჩასმული, არაფერს არ დაუშლის ბატონო. ნამდვილად ვიცი, რომ არ დაუშლის და თუ რაღაცა სხვა მოსაზრების გამო გიქნებავთ, რომ ერთი მხრიდან გავუკეთოთ, იმაზონ რა თქმა უნდა შეიძლება მოსინდოთ, მაგრამ ეხლა ეს კარიც ხო ეხლა მაინდამაინც ესე არ არის და ტროლეიბუს ტრავაივით რომ გინდა თუ არა მარტო ესე მოძრაობდეს. ხანაქედან უბერავს მაინც ხანიკიდან. კი, გაბატონებულ კარს გაუგებთ მიმართულებას და გადავკეთავთ, მაგრამ მე მაინც გირჩევდით, რომ ცოტა ფართე გოდორი შემოგეცნათ. თუმცა არ ვიცი, შეიძლება ერთი მხრიდან ან ორი მხრიდან, რა ვიცი, ესე კუთხე შეიძლება გაკეთო. არა, შეიძლება რაღაც შემთხვევაში შეიძლება მაგანაჭობოს. ესე ძნელია ლაპარაკი ესე თეორიულად მხოლოდ. ხო. უი, ის უკვე დაწერილა, რომ 10 წუთზე ნაკლები დაგვჭა. ეხლა ჩვენ დაგვჭა 8 წუთი სულ, ხო? და აი, თუ რაღაცა შეკითხები გაქვს, რომ იქნებ მოვასწროთ, ხო? წინა თემასთან დაკავშირებით შეიძლება რომ გკითხოთ? ბატონო, კი. აი, პამიდორთან თქვენ თვით რომ კარგია სალბის დათესვა. ან რამე სურნელოვანი რეხანი უხდება. ძალიან კარგია, კი ბატონო. აი, პიტნა და ესეთი ხუიარა მიწაზე განთმული როზმარინი მოუხდება? როზმარინი მიწაზე გარწმული მე არ მინახავს, მაგრამ ალბათ მოუხდება ხო რა. არის ორგვარი, ერთი ბუჩქათიზდება და ერთი არის პირდაპირ მიწაზე ხუიარასავით გადის. ძალიან კარგი, მოსინჯეთ. რამოდენიმე პამიდორზე, ხო? 60 წელზე მოსინჯეთ და შეხედეთ მე შეადარეთ სხვადასხვა რაღაცა. იცით რა მაინტერესებს? ეს წინასწარ უნდა იყოს დარგული ეს როზმარინი ან ბალახი და მე უნდა დაითესოს ეს პამიდორი თუ ერთდროულად ხდება თუ როგორ? გეტყვით ახლა. აი თუ ახლა სამყურა გვინდა რომ პამიდორთან ამესობლოთ, მაშინ უმჯობესია რომ სამყურა შემოდგომაზე მაინც იყოს ათესილი, რომ ის უკვე ცოტა ღონიერი იყოს. თუ სამყურა და პამიდორი ერთდროულად, პამიდორი დაირგება და სამყურა იმავე დროს დაითესება, ის სამყურა სანამ ამოვა პამიდორს უკვე უამრავი პრობლემა გაუჩნდება. მაგრამ თუ ლაპარაკობთ რეჰანზე, ან თუნდაც კალენდულაზე, ოღონდ არა დასათესი, არამედ ნერგზე. და ამა თუ დაურკავთ, მაშინ ერთდროულად შეიძლება გავაკეთოთ.
კიდე რა მაინტერესებს, აი რო ყვებოდით მხეზე გასულ ვენახსთან დაკავშირებით. ხა, აი მოქცევა ის ტექსტში რო არის, რო კვიპაროსზე იყო გასული. იხარებს ესე კვიპაროსთან ვენახი? ძალიან კარგად იხარებს. უბრალოდ მოკრების დროს გეკნებათ პრობლემები, თორე ძალიან კარგად იხარებს. ხოდა, ეხლა რატო გამოყავით ეს თემა? იმიტომ რომ მაქვს ძალიან ესეთი წარე გამოცდილება, აი დარგავ და არისება და ბევრი მაგამზე ნაფიქრი და არ მინდა რომ ჩემსავით იცვალოთ, თორე ბოლო-ბოლო იპოვით მიზეზებსაც და მიზეზებს მე გამოასწორებ და ბოლო-ბოლო გაზდით, მაგრამ აი შეიძლება რომ გაითვალისწინოთ ახლა ეს რაც დღეს ვიდა პარაკე და აცდეთ ამ პრობლემებს და არ დაკარგოთ წლები. იმიტომ რომ ხერო უნდა გასწილიყო 2 წელსაც შეიძლება 15 წელი ვერ გაიზარდოს. ან შეიძლება საერთოდ გახმეს კიდევაც თუ იმას კარგად არ დავიცავთ. ეს ახლა არ ვიცი. მე სინამდვილეში დავამთავრე რაც მინდოდა ხმაც. გადავხედავთ ჩემ გეგმას, რამე ხوار გამომჩა, რაზე ლაპარაკიც მინდოდა. არაფერი არ გამომჩენია. უბრალოდ აი რაღაცებს მაინც მიგამატებ ისეც მსუბუქად, რომ აი გარსაბარში ხეების გარდა ვთქვით, რომ ბუჩქებიც ძალიან კარგია რო იყოს. შინი ბატონებო, შინ არ უყარს მზე. მართალია ნელა იზრდება ძალიან, მაგრამ გაიზარდოს ნელა რა მოხდა ხო? კარგად უძლებს გვალვასაც, ნელსაც, ხალხა უნივერსალური ყველგან შეგიძლია გამოიყენოთ. ღვია. აი ღვია, ოღონდ ღვიას არჩევა უნდა იმის მიხედვით, თუ რომელ რეგიონში ხართ. არის ღვიები, რომელიც კარიერის უდაბნოში ხარობენ და არის ღვიები, რომლებიც მაღალ დაში ხოდაი თუ წალკაში ხართ, მაშინ სხვა ღვია დაგჭირდება, თუ ცხელ კლიმატში ხართ, მაშინ სხვა. მაგრამ ყველა ღვია სადაც ერთით რამდენიმე ძალიან კარგი თვისება. ერთი ის არის, რომ ძალიან ლამაზია. მეორე კიდე ის არის, რომ სტაჟიკაც ასარგებლო არის, მარტო იმიჯი რო არის ჩვენა კვეცე დარგული. ჯერ ჯერ ჩვენ წინაშე შეხვედრა თაგანზე თქვი ესეთი რამე, რომ 50 პიტონციც გამოყოფს ერთი პატარა ღვიის ბუჩქი ვიდრეს დასრული ფიჩვის ხე. ეს მე 3-4 ღვია ჩათვალეთ, რომ აი ამ სასუნთქი გზების მისახმარებლად 3-4 ღვია ესოში თითქმის იმ ისტორია რო თქვენი ის გქონდეთ რა ქვია ფიჩვის და ნაძვის დღე. ამიტომ ღვიებს მე ძალიან გეცოთ მე. ხო, კიდე რა შეგიძლიათ ხო? არის ესეთი ძალიან თუ მშრალ კლიმატი არის თქვენი ნაკვეთი, მაშინ მე ძალიან გეცოდით იაღლოს. ეს არის უდაბნოს მცენარე. უძლებს ძალიან დიდ ციცხეებს, უძლებს სიმშრალეს ძალიან კარგად, უძლებს დამლაშებულ ნიადაგებს, დამლაშებულ ნიადაგებზე იზრდება ჩვეულებრივად და უცნაურია და წყალსაც ძალიან კარგად უძლებს. აი ზღვის ნაპირებზე არ გავენ ხოლმე, თუ უნდათ რომ იქ ახლოს მე მოამზადონ რაღაც ადგილი იმისთვის, რომ იქ რაღაც ხეხილი გააშენონ მაგალითად, იმიტომ რომ გამოაქვარი და ძალიან დაბლოვანია. და ძალიან ისეთი ლამაზია ღია ფერის ციცვების მსგავსი ფოთლები აღიშორი და რო შეხედოთ შეიძლება გეგონოთ რაღაც ციტოვანი მცენარე. უბრალოდ ცოტა უფრო ღია არის. და ყვავილობს ითხავს ორ თვეს ყვავილობს დაახლოებით. აი ესენი შეგიძლიათ რომ დარგოთ გარსაფარში მაგალითად. კვიპაროსის გამოყენება გარსაფარში როგორია, დაორგე და სამწუხაროდ ძალიან გაუჭირდა სამთრის გადათანი. ხო რა ვიცი, ხა კვიპაროსი გამიხია
ლამაზიც არის და ყველაფერი, მაგრამ აი მე გირჩევთ რომ ეს ერთგვაროვნება დაარღვიოთ ამ კვიპაროსებს შორის დარგეთ სხვა რაღაცეები. ფშატი დარგეთ, მაგალითად აკაციები დარგეთ, თუ ისოვით ეს უეკლობლედიჩიები დარგეთ. Ავიცი, ბევრი რამე შეიძლება კიდევ დარგოთ. ჯერამი დარგეთ ბატონო, ჯერამი. იქ კლიავები შეიძლება ესეთი მოველურო ნახევრად ველურები თუ არიან ესეთები, აი ჭანჭურს რო ეძახიან, ჭანჭურები ძალიან განსხვავებულები არიან, არიან ისეთები რო სიცივეს უძლებენ, არიან ამას ერთი წუთია დარჩენილი. ხო, თუ ერთი წუთია მაშინ ეხლა ჯობია დავიშვიდობოთ ერთმანეთს. ავა, ხალხი შეიძლება ისაბატონებო.